გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ GTX გიო და მე დღეს გადავიღებ ტანკი ონლაინის მეორე let's play-ს. ვარ მეორე ტანკზე მეგობრებო. ფულიც ცოტა ბევრია, სტარებიც ბევრია. ნარებიც აი ისე რა არის. შევალთ ახლა ბათლში და მაქვს მეგობრებო კონტეინერი შენახული ერთი ცალი და ვიდეოს ბოლოს გავახსნით და იმედია რამე კარგი მაინც დაგვიგდოს რა. მაქვს სამი M1, სმოკი M1, ვასპი M1 და ჟიგა M1. კიტიც მაქვს ნაყიდი ერთი, სმოკი M1, ვასპი M1-ის კიტი. ხო და კარგია რა, ჩემ ერთ ეს ოღონდ მაგმა არის ფერი. შეცვლილი მაქვს ნაითით. აქ ბრონი. ერთი ტიპი მოდის უკვე აქ. კარგი იყო გრომ. აქ ერთი. არა. გავეკიდოთ ამას. ერთი გავაგდებინეთ. აი. 11, ამასაც გავაგდებინე, აქ გრომი არის უკან. აქ ჟიგას მიაქვს დროშა. დროშა კი არა და ბურთი. დავიბენი მეგობრებო. აქ კრიმსონის ეფექტი აქვს მგონი თუ არ ვცდები იმ ჟიგას. აქეთ მოაქვს ბურთი? არა, არა. კაი დაძაბული კი არის მეგობრებო, რამდენი ხანი ბურთი არ გასულა. აქეც ესა. აქ გავადე. აქაც ესე. აქეც. აქაც იქ მოვკალით, აქ 7000 გავადე. აჰა. გოლდი მეგობრებო. გოლდი. აუ რა. ძალიან ცოტა HP ვიყავი. არა უშავს მეგობრებო, G2G მაიღო. მიგულოცეთ მეგობრებო. გავაგზავნოთ თამაში. კარგი იყო მაინც, მაგრამ აი ხაპა რომ მქონა და ეს დაამეღო, კი არა და შემცდარიყავი რომ დაამეღო, მეცადა მაინც. აქ ეს აქ დაგვედვა, აუ ვეღარ მოვასწარე მეგობრებო ბომბის დადება. არა უშავს. აქ ამოვიდა. ეგ არის მე ჯიგარი ხარ ძმა. კაია. ბოლო მომკლა ისევ. პირველზე ვარ მეგობრებო, 6-4-ზე, მშვენიერი ფრაგი. აჰა, აქ მოკლა. აქ G2-ზე არის. გამოვიდა ფრიზი. აჰა. კარგი იყო, აიღე გრომ, თუ არა? არ აიღებს, არ აიღებს თუ ნუ აიღოს. ახ, ცუდად წავედი ბიჭო. გამოყეთავ ეგეც ეგ. შენი ბაბუც. არა! გადი, აუ, ჩემი ის ქონდა. ოვერდრაივი ქონდა ჩართული. უი, ბურთი ჩვენთანაა, ბიჭო, უნდა აიღოთ. გრომ, გრომ. ეს რა ქენი გრომ? არა, ბიჭო, არა. აუ, დაგვიდო მაინც დაგვიდო, ე. ბურთი სად არის ეხა? იქითა. იქით არის ბურთი. წავიდეთ. აქ G2-ზე ვოი, G2-ზე G-ს გავადე. კარგი, გავიღე ბურთი. საკმაოდ თან არა ვაიმე! ჩემი გადამაყირა ვაიმე ნე. აჰა ბრატ. დავდე. დავდე, გამწიეთ, აიღე, ყოჩაღ. დილეითი. მესროლე კიდე, ბიჭო, მესროლე. ეუ, ჩემი ყველა და დავაჭველი, ხო გითხარით? აა, გადამასწრო ვიღაც ვოიდმა. აუ, ვეღარ ჩავირთე ერთიანი. არა, უშუალოდ 8-7-ზე არის რა. მე ხო უნდა წავიდე, ჩავითოთ ბრონი. მიდის ტიპი, აქ გრომი. ბიჭო, რანაირად მომკლა ერთი ტყუით, ე? ვინ დადო, ე? ნაზმა? ხო, კიდე იქით არის, ბიჭო, ბუთი რა არის და? აი, აი, ჰანტერ, ჯიგარი. ჰა. აუ, დავაი რა ბრატ. ჩემი გაი. შუიდან წასვლას აზრი არა აქვს. აჰა. მშვენივრად დავდეთ, ავედით პირველზე. ბურთი კიდე იქით არის ბიჭო? ჩემი კაი, კიდე იქით არის ბურთი. პირველზე აღარ ვარ. არა, ვარ, იგივე ქულაა. დავაშვით კიდე დავდეთ. მშვენიერი, ბრატ. ორი კაცი ავწიე. ვაიმე, ვეღარ ავწიე. არა, უშავს სამი გავიტანეთ. მშვენიერი. აქ მისიაც შევასრულეთ. ვიქლიშ დიდი არაფერი, აი იმასაც უნდა შა, არა უშავს. ჩელენჯებზე ვარ 30 ტაიერზე, 31-ზე გადავდივარ. და გავიდეთ ეხლა ტურიდან. შევიდეთ გარაჟში და გავხსნით კონტეინერი. იმედია ამოგვივა კარგი რამ. იქნება ბედი გვქონდეს მეგობრებო. აჰა, გადავიდეთ სპეშიალში. და აბა გავხსნათ მეგობრებო, იმედია წესიერი რამე კი ამოგვივა. 10,000 მეგობრებო! მშვენიერი. კაია. ფეინთები მაქვს სამი წესიერი რამე. მაგმა, ნაითი და ბრიზი. აჰა, დაცვებში დიდი არაფერი, მხოლოდ დოლფინის M1 ისა მაქვს. აქაც მხოლოდ M1 ვასპი და აქ მაქვს ფაიერი და სმოკი M1-ები. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამატოვოთ შემდეგი ვიდეო. აბა თქვენ იცით მეგობრებო, ნახვამდის.